გამარჯობა, თქვენი ყურებთ დღის ამბებს 4 საათზე TV პირველის ეთერში, რომელსაც TV პირველის გუნდი და ლევან ჩხაიძე წარმოგიდგენს როლის ხმა ისმის საფრანგეთის სამხრეთით ქალაქებში, ტრებესსა და კარაკასონში. ჩვენ ამ თემას რამდენიმე წუთში დაუბრუნდებით, მანამდე კი საქართველოს და მთავარი მოვლენა სოფელი წილკანი, სადაც რამდენიმე წუთის წინ არჩილ ტატუნაშვილის ოჯახისთვის სამძიმრის გამოსაცხადებლად საქართველოს პრემიერ-მინისტრი ჩავიდა. გიორგი კვირიკაშვილს თან ახლდნენ სამთავრობის წარმომადგენლები, სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურის უფროსი ვახტანგ გომელაური, თბილისის მერი კახი კალაძე, საქართველოს პრემიერმა ტატუნაშვილის ოჯახს მომხდარის გამო სამძიმარი გამოუცხადა და განაცხადა, რომ არჩილ ტატუნაშვილი არის ადამიანი, რომელიც თანამედროვე საქართველოს გმირია და მან თავისი გმირული საქციელით გააერთიანა საქართველო. თქვენ ახლა პირდაპირ ეთერში ხედავთ კადრებს, თუ როგორ მიდიან არჩილ ტატუნაშვილის სამძიმარზე საქართველოს პრემიერი გიორგი კვირიკაშვილი, თბილისის მერი კახი კალაძე და სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურის უფროსი ვახტანგ გომელაური. და პირველის ჟურნალისტი სესილი ბოკერია მუშაობს სოფელ წილკანში. სესილი, საინტერესოა რა განცხადებებს აკეთებენ ხელისუფლების წარმომადგენლები, რომლებიც წილკანში ჩამოვიდნენ. ლევან, როგორც ჩვენ უკვე აღნიშნე, ამ წუთებში საქართველოს პრემიერ-მინისტრი, ასევე დედაქალაქის მერი და სხვა მთავრობის წარმომადგენლები იმყოფებიან ტატუნაშვილის ოჯახში და გარდაცვლილ სულს პატივს მიაგებენ, ხოლო შემდგომ კი კომენტარი გაკეთება მედიასთან. მანამდე კი აქ იმყოფებოდნენ საპატრიარქოს წარმომადგენლები, კათოლიკოს პატრიარქი და ასევე სინოდის სხდომის წევრები, ილია მეორემ გარდაცვლილის სულის მოსახსენებელი პანაშვიდით აღავლინა დილიდან. ილკანში ტატუნაშვილების ოჯახი იღებს პანაშვიდს, დილიდან არ წყდება ხალხის ნაკადი, აქ მოდიან როგორც ადგილობრივი მოსახლეობა, ასევე ახალგორის მაცხოვრებლები, სპორტსმენები და საზოგადო მოღვაწეები და ისინი უსამძიმრებენ ტატუნაშვილების ოჯახს ამ ტრაგედიას. ეს არის ოკუპაციის შედეგი. მე მგონი ლაპარაკი იმაზე, რომ კონფლიქტი რაღაც მოგვარების სტადიაშია, ძნელი საქმელია. მე თავს ვიხრი ამ ადამიანის წინაშე, მისი გმირობის წინაშე და ყველა იმ ადამიანის წინაშე, ვინც უძლებს აი ამ გაუსაზრდელ მდგომარეობას. არ დამეფარო წინ. ეხლა ამ წუთებში პრემიერ-მინისტრი გიორგი კვირიკაშვილმა დატოვა ტატუნაშვილების ოჯახი და მოდის ჟურნალისტებთან ოფიციალური კომენტარის გასაკეთებლად. თქვენ ახლა პირდაპირ ეთერში კადრში ხედავთ მთავრობის წარმომადგენლებს, დედაქალაქის მერს კახი კალაძეს და ასევე პრემიერ-მინისტრ გიორგი კვირიკაშვილს. ისინი ტატუნაშვილების ოჯახში იმყოფებიან. პრემიერ-მინისტრმა გიორგი კვირიკაშვილმა ტატუნაშვილების ოჯახი მედიასთან კომენტარი არ გაუკეთებია, ისე დატოვა ტერიტორია, როგორც უკვე გითხარით, ისინი ჩამოსულები იყვნენ სოფელ წილკანში და ტატუნაშვილების ოჯახს მიუსამძიმრეს ეს ტრაგედია. თქვენ ახლა კადრში ხედავთ მთავრობის წარმომადგენლები ტოვებენ წილკანის ტერიტორიას, პრემიერ-მინისტრს არც კახი კალაძეს მედიასთან ოფიციალური კომენტარი არ გაუკეთებია. ჩვენ ახლა შეგვიძლია პირდაპირ ეთერში მოვისმინოთ ადამიანების კომენტარები, რომლებიც ჩვენ ჩავწერეთ. ეს არის ოკუპაციის შედეგი. მე მგონი ლაპარაკი იმაზე, რომ კონფლიქტი რაღაც მოგვარების სტადიაშია, ძნელი საქმელია. მე თავს ვიხრი ამ ადამიანის წინაშე, მისი გმირობის წინაშე და ყველა იმ ადამიანის წინაშე, ვინც უძლებს აი ამ გაუსაზრდელ მდგომარეობას. რა შეეხება არჩილს, მე მგონი ისეთი საერთაშორისო რეზონანსი უნდა ქონდეს ამ ადამიანის ყოლობას, რომ პრაქტიკულად მთელ მსოფლიოს უნდა ეცნობოს ეს. და რაც მთავარია, მე მგონი ადეკვატურად ჩვენმა ქვეყანამ პასუხი უნდა გასცეს ყველა მოძალადეს. ეს აუცილებელია, რომ ყველა უნდა იცოდეს, რომ ქართველი ადამიანი უნდა იყოს დაცული. ეს ტრაგედია არის ყველა ჩვენგანის ტრაგედია. ესეთი ბიჭები ქართველები ჩვენ კეთილდღეობას ეწირებიან და ჩამოვედი უბრალოდ, რომ პატივი მივაგო მის ხსოვნას და იმედი მაქვს, რომ ეს იქნება ბოლო მსხვერპლი საქართველოში.
ორგანში ასევე დღეს ელოდებიან საგარეო საქმეთა მინისტრს მიხეილ ჯანელიძეს, რომელიც აქ სულ რამოდენიმე წუთში ჩამოვა. მე შეგახსენებთ, რომ ხვალარჩილ ტატუნაშვილს წეროვანში მდებარე წმინდა გიორგის ეკლესიაში გადაასვენებენ, ხოლო შემდგომ კი მუხათგვერდში სამხედრო სასაფლაოზე სამხედრო პატივით დაკრძალავენ. სესილი, ჩვენ აუცილებლად დაგიბრუნდებით გადაცემის მსვლელობისას. სესილი ბოკერია საუბრობდა სოფელ წილკანიდან პირდაპირ ეთერში, სადაც ცოტახნის წინ არჩილ ტატუნაშვილის ოჯახში სამძიმარზე იმყოფებოდა საქართველოს პრემიერ-მინისტრი. მას თან ახლდნენ თბილისის მერი კახი კალაძე და სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურის უფროსი ვახტანგ გომელაური. დღეს დილით არჩილ ტატუნაშვილის ოჯახს სამძიმარი გამოუცხადა საქართველოს კათოლიკოს პატრიარქმაც. ილია მეორე იმყოფებოდა არჩილ ტატუნაშვილის ოჯახში. უწმიდესმა და უნეტარესმა განაცხადა, რომ არჩილ ტატუნაშვილი თავისი გმირული საქციელით აერთიანებს მთელ ქვეყანას. მან არჩილ ტატუნაშვილის სულის მოსახსენიებელი პანაშვიდი გადაიხადა ილია მეორე სოფელ წილკანში წმინდა სინოდის წევრებთან ერთად იმყოფებოდა. თქვენ ახლა სწორედ ამ კადრებს ადევნებთ თვალს, თუ როგორ ჩავიდა კათოლიკოს პატრიარქი არჩილ ტატუნაშვილის ოჯახში. ილია მეორეს ჟურნალისტებთან არასაუბრია, თქვენ ხედავთ ილია მეორეს თან ახლა მოსახლე შიოდა, ასევე სხვა სასულიერო პირებიც. მთელი დღის განმავლობაში სამძიმარს იღებენ არჩილ ტატუნაშვილის მშობლები და ნათესავები იმ ტრაგიკული შემთხვევის გამო, რომელიც 22 თებერვალს ოკუპირებულ ტერიტორიაზე მოხდა. სწორედ ოკუპირებულ ტერიტორიაზე გაიტაცეს არჩილ ტატუნაშვილი შეიარაღებული ფორმირების წარმომადგენლებმა და ის წამებით მოკლეს. სოზარ სუბარის განცხადებით, ტატუნაშვილის სხეულზე არ აქვს დარჩენილი ადგილი, სადაც წამები სკვალი არ აღენიშნება. არჩილ ტატუნაშვილის დაკრძალვამდე კი ოკუპანტებმა საქართველოს ორი მოქალაქე გაიტაცეს. ამდრომდე გაურკვეველია, რა ბედი ეწევა სოფელ აძვიდან გადაცებულ საქართველოს მოქალაქეებს. დავით გერკეული და ივანე გუნდიშვილი ცხინვალის იზოლატორში არიან გადაყვანილი. დეფაქტო ხელისუფლება მათ ეგრეთ წოდებული საოკუპაციო საზღვრის გადაკვეთას ედავება. გერკეული და გუნდიშვილი საოკუპაციო ხაზთან მდებარე სალოცავში იმყოფებოდნენ, რა დროსაც ოსური ფორმირების წევრებმა გაიტაცეს. საოკუპაციო ხაზიდან გადაცებულთა სტატისტიკური მონაცემების სამგანგაშოა 2018 წელს ოკუპანტებმა საქართველოს 7 მოქალაქე გაიტაცეს, მათგან ერთი არჩილ ტატუნაშვილი წამებით მოკლეს. როგორც გითხარით, უკვე ჯერჯერობით უცნობია, თუ როდის მოხდება გერკეულისა და გუნდიშვილის გათავისუფლება. თქვენ ხედავთ ახლა კადრებს, რომელიც გადაღებულია სწორედ საოკუპაციო ხაზთან იმ სოფელში, საიდანაც მოხდა გერკეულისა და გუნდიშვილის გატაცება. ახლა კი საფრანგეთში განვითარებული მოვლენები. პრემიერ ედუარდ ფილიპი საგანგაშოს უწოდებს ქვეყნის სამხრეთით ორ ქალაქში, ტერბესსა და კარაკასონში შექმნილ ვითარებას. ტერბესში მიემგზავრება შინაგან საქმეთა მინისტრი საფრანგეთის. ტერბედან რამდენიმე კილომეტრში ქალაქ კარაკასონში უცნობმა პირმა პოლიციელს ცეცხლი გაუხსნა, ხოლო ტერბესში სუპერმარკეტში შევარდა ადამიანი, რომელმაც გამოთქვა, რომ ის იყო ისლამური სახელმწიფოს წევრი. რვა მძევალი აიყვანა. მან ამ დროს სუპერმარკეტში იმყოფებოდა ასევე პოლიციის ერთი ოფიცერი. მძევლებმა მოახერხეს სუპერმარკეტიდან გამოსვლა და გათავისუფლება, თუმცა როგორც BBC იტყობინება, ამ დროისთვის გარდაცვლილია ერთი ადამიანი. ჯერჯერობით უცნობია მართლაც ისლამური სახელმწიფოს წევრი არის თუ არა პირი, რომელიც ქალაქ ტერბესის სუპერმარკეტში შევარდა, და თუმცა ამ წუთებში პოლიცია აწარმოებს ამ პირის დასაკავებლად სპეცოპერაციას და სპეცოპერაციის ადგილზე მიემართება საფრანგეთის შინაგან საქმეთა მინისტრი. სხვადასხვა მედია საშუალებები ავრცელებენ განსხვავებულ ინფორმაციას. არ გამორიცხავენ ფრანგული სააგენტოები, რომ სხვეტლის რაოდენობა გაიზარდოს. ჯერჯერობით უცნობია გარდაცვლილის ვინაობა და ის იყო მშვიდობიანი მოქალაქე თუ პოლიციის წარმომადგენელი. ქალაქ ტერბესში მობილიზებული არიან პოლიციისა და სპეცდაზმის წარმომადგენლები. ფრანგული მედიის ცნობით ჯერჯერობით დაუდგენელია, არსებობს თუ არა კავშირი ტერბესში მომხდარ თავდასხმასა და ქალაქ კარაკასონში პოლიციელის მისამართით გახსნილ ცეცხლს შორის, და იყო თუ არა ეს ორი დამნაშავე ერთი ჯგუფის წარმომადგენელი. როგორც გითხარით, სამხრეთით მდებარე ქალაქ ტერბესში სუპერმარკეტში შესულმა პირმა
განაცხადა, რომ ის იყო ისლამური სახელმწიფოს წარმომადგენელი და სურდა მძევლების აყვანა, თუმცა 8 ადამიანმა მოახერხა სუპერმარკეტიდან გამოსვლა და ტერბეში ახლა მიმდინარეობს დამნაშავის დასაკავებლად სპეცოპერაცია. შემთხვევის ადგილზე მიემართება საფრანგეთის შინაგან საქმეთა მინისტრი. ჩვენ უახლეს ინფორმაციას მოგაწვდით აუცილებლად. რამდენიმე წუთში ტერბეში მიმდინარე სპეცოპერაციის თაობაზე ახლა კი ისევ უბრუნდებით საქართველოს, სადაც პარლამენტში გენდერული კვოტების ინიციატივა ჩავარდა. ჩვენი სტუმარი არის კავშირ საფარის ხელმძღვანელი და ერთ-ერთი ინიციატორი ბაია პატარაია. მოგესალმებით ბაია, რა იყო მთავარი ფაქტორი, რის გამოც თქვენი ინიციატივა არ იქნა საპარლამენტო უმრავლესობის მხრიდან გაზიარებული? მიუხედავად იმისა, რომ ნაწილმა ადამიანებმა ბევრი იმუშავეს, განსაკუთრებით ამარ ჩუკოშვილს გამოყოფდი და მინდა მას მადლობა მოუხადო ამისთვის და 66 ხმა მოიპოვა ამ კანონპროექტა პრინციპში, 10 ხმა დააკლდა და მხარი არ დაუჭირა ევროპულმა საქართველომ და თვითონ რა თქმა უნდა ქართული ოცნების მნიშვნელოვანმა ნაწილმაც. მე ვფიქრობ, რომ მხარი არ დაუჭირეს, იმიტომ რომ ისინი ზად არ არიან 25%-იანი კვოტების შესთავაზონ ქალებს. ჩვენ გვთავაზობდნენ ბევრად უფრო უარეს ვარიანტს, სადაც ყოველი მესამე იქნებოდა გარანტირებული პროპორციულ სიაში და ეს მხოლოდ 15%-ია, ხოლო მაჟორიტარულ სიებში გვთავაზობდნენ მეექვსე, ყოველი მეექვსე ადგილი ყოფილიყო დასახელებული ქალი. მაგრამ მაჟორიტარული კვოტების პრობლემა არის ის, რომ გარანტირებული ქარაფერი არ არის. იგებს ერთი ადამიანი და ის ერთი ადამიანი იქნება ქალი, თუ ის ერთი ადამიანი იქნება კაცი, ეს არავინ წინასწარ არ იცის. ამისად ეს არ არის გარანტირებული 25% და ჩვენ ამაზე ნაკლებზე თანახმა არ ვიყავით, იმიტომ რომ მაშინ კვოტებს აზრი არ აქვს. 15%-იანი კვოტა გინდქონია საქართველოს და გინდ არ ქონია, იმიტომ რომ 15% ქალები პარლამენტში ყოველგვარი კვოტების გარეშე ისედაც არსებობენ დღეს საქართველოში. ბაია, ერთი განცხადება უნდა წაგიკითხო, რომელიც საპარლამენტო უმრავლესობის ერთ-ერთმა ლიდერმა და ფრაქცია ქართული ოცნების თავმჯდომარეს მოადგილებ გააკეთა ამ თემასთან დაკავშირებით. ზაზა პაპუაშვილი ამბობს, რომ ამ კანონის ხარის შეაყვანა არ გამოიწვევს კარგ შედეგს, დავაპირისპირებთ ხალხს ერთმანეთთან, დაპირისპირება ხელს შეუწყობს, თორემ იმას ნუ გვამტკიცებინებთ და უხერხულია, რომ ქალები გვიყვარს და როგორ პატივს ვცევთ მათ. ხალხს სჭირდება მოვლა, ხალხს სჭირდება გაფრთხილება, თუ ის ადამიანები საჯარო სამსახურში არიან, მოდი მათ შეუმცირო სამუშაო დრო, მეტი დრო მიცეთ სახლისთვის, თავს მიხედოს ოჯახს, სამეგობროს. რა სიტყვით ამ არგუმენტზე, რომელიც საპარლამენტო უმრავლესობის ერთ-ერთმა ლიდერმა გააჟღერა? ხო, პაპუაშვილს გონია, რომ ქალები შინაური ცხოველები არიან და მოსამსახურეები არიან, რომლებსაც იქეთ უნდა მოუარო და მათ არ შეუძლიათ სახელმწიფო მართვა და რომ მათი ერთადერთი დანიშნულება და საქმიანობა არის სახლის საქმე და ბავშვების გაზრდა. ეს არის ძალიან დამამცირებელი განცხადება ქალებისათვის. ჩვენ როდესაც საუბრობთ თანასწორობაზე, ჩვენ არ საუბრობთ იმაზე, რომ ვიღაცამ უნდა მოგვიაროს. ჩვენ იქით ვინახავთ და ვუვლით საქართველოს უკვე ძალიან ბევრი წელია, განსაკუთრებით ემიგრაციაში წასული ქალები მინდა გავიხსენო, რომლებიც საკუთარი შრომით ინახავენ აქ შიმშილობისგან, არჩენენ რამოდენიმე ოჯახს, არა მარტო ერთ ოჯახს ხოლმე, და ქალების ეს დაკნინება, დამცირება და იმის თქმა, რომ შინამოსამსახურების გარდა ისინი არაფრად არ ვარგიან და მათგან პარლამენტარები არ გამოვა, რა თქმა უნდა არის შეურაცხმყოფელი ქალებისათვის. მაგრამ პაპუაშვილისგან სიმართლე გითხრას, მე უკეთეს და მეც არაფერს არ მოველოდები. სამწუხაროა, რომ ჩვენი პარლამენტი სწორედ ასეთი აზროვნების კაცებით არის სავსე და ბევრი არის პაპუაშვილისნაირი ჩვენ პარლამენტში, ხოლო ძალიან ჭკვიანი, ნიჭიერი და ძლიერი ქალები კი არიან პარლამენტის გარეთ. ეს ყველაფერი გამოწვეულია იმიტომ, რომ თანაბარი შესაძლებლობა პოლიტიკაში ქალებს არ ეცემათ. და ბაია, აუცილებლად დაგიბრუნდებით, ჩვენთან იმყოფება სამოქალაქო აქტივისტი თამარ კაკაბაძე, რომელსაც აქვს განსხვავებული პოზიცია და მას მოუსმინოთ და შემდეგ უკვე მოგცემთ თქვენი პოზიციის. თამარ კაკაბაძე სამოქალაქო აქტივისტია თუ პარტიის წევრია? დაფიქსირების საშუალებას მოგესალმებით, ხალხთან თამარ. როგორი არის თქვენი პოზიცია და დამოკიდებულება იმ ინიციატივაზე, რომელიც დღეს ჩავარდა უკვე პარლამენტში? უნდა იყოს თუ არა, თქვათ, ყოველი მესამე პროპორციულ სიაში ქალი და რა შედეგს თქვათ მის რაოდენობის გაზრდა და რაღაც კვოტების შემოღება და დაფიქსირება, ფიქრობთ რომ მათ უპირატეს მდგომარეობაში აყენებთ?
პირველ რიგში ჩვენ უნდა გავმიჩნოთ ერთმანეთისგან ქალების პოლიტიკური მონაწილეობა და აუცილებლად როგორც პანაცეა კვოტების შემოღება. კვოტების შემოღება არის ერთ-ერთი ინსტრუმენტი, რაც შეიძლება გამოყენებული იქნეს იმისთვის, რომ გავზარდოთ ქალების პოლიტიკური მონაწილეობა, მაგრამ ეს არ არის ერთადერთი ინსტრუმენტი და ეს არ არის გამოსავალი, ასე ვთქვათ, რომელსაც ყველა თანხდება მსოფლიოში. დღესაც დღემდე ყველა ქვეყანაში მსოფლიოში მიდის დისკუსია ამ თემაზე, ერთიანი პოზიცია ამაზე არ არსებობს და არც ერთი კვლევა არ ამტკიცებს, რომ თუ ქალები იქნებიან კვოტის შემთხვევაში კვოტის შემოღებით, ქალების რაოდენობის ზრდა ქალების უფლებების მდგომარეობის გაუმჯობესებას იწვევს, რომ მსგავსი რამ არსად არ ხდება. მეცაც გეტყვით, იმ ქვეყნებში, სადაც საზოგადოება არის რეპრესიული ქალების მიმართ, კვოტას არანაირი შედეგი არ აქვს. თუნდაც ავიღოთ კიდევ ერთი მაგალითი, რასაც კვოტების მომხრეები ამბობენ, რომ ეს არის დროებითი ზომა, აი რაღაც პერიოდი იმუშავებს და მერე თვითდინებით, კვოტის გაუქმების შემდეგ თვითდინებით ქალები მეტნი იქნებიან პოლიტიკაში. აი ბაიამ თუ შეუძლია ჩამომითვალოს, რამდენ ქვეყანაში შემოიღეს და რამდენ ქვეყანაში გაუქმდა კვოტა და იმ ქვეყნებში ასე შემდეგ რამდენი არის წარმომადგენლობა, რა პროცენტზე არის წარმომადგენლობა პარლამენტში. ბაია, რომ უპასუხოთ და გავაგრძელოთ ჩემს საუბარს. მე ჟურნალისტის კითხვებს პასუხობ და ჩემი ოპონენტის კითხვებს არ მინდა რომ პასუხი გავცე, იმიტომ რომ არასწორ ინფორმაციას ავრცელებს და მე არ მინდა ხოლმე აკადემიურ დებატში შევიდე და თითოეული ქვეყნის რამდენი ქვეყანას რა შემიძლია მოვიყვანო. რა თქმა უნდა არ მაინტერესებს მე ეს მაგალითები, ამაზე უამრავი მე თვითონ აკადემიური ნაშრომი მაგ დაწერილი და გამოცემული, ეს საკითხი ძალიან კარგად არის შეწავლილი და რაღაცა სპეკულაციებში ახლა მე ვერ ჩავერევი. ისეთი ქვეყანა კი როგორც არის მაგალითად იგივე საფრანგეთი, გერმანია, ესეთი ქვეყნები თუ იყენებენ კვოტირების, მათ შორის კერძო სექტორშიც კი და ძალიან სერიოზულად მიდის ამ საკითხებზე მუშაობა ყველაზე დასავლურ ევროპულ ქვეყნებში, რომელიც სამაგალითოა ყველა მხრივ და საქართველოს თურმე არ ეკადრება, მაგრამ 4 წელი გავიდა რა ჩვენ კვოტირებას ვლობირებ და არც ერთი ალტერნატივა ხელისუფლებამ თუ სხვა ოპოზიციურმა ევროპულმა პარტიამ არ შემოგთავაზა, ნიშნავს იმას, რომ სხვა არც ერთ საშუალებაზე ისინი რეალურად არ მუშაობენ. ეს პოზიცია ეს გადაწყვეტილებაც ჩვენი დალობირულებ და ჩვენ ვალობირებთ ამ მას, რა ქვია, თვითონ ამ კანონ პროექტს, ხოლო ხელისუფლების მხრიდან არანაირი სხვა ალტერნატიული შემოთავაზება სიმართლე გითხრათ არც ყოფილა. ყველა პოლიტიკური პარტია თითქმის საუბრობს ხმამაღლა და იქ აშღარუნებს რაღაცა ძვირფას აზრებს, მაგრამ საქმეზე რომ მიდგება, როდესაც კონკრეტულ კანონ პროექტზეა საუბარი, როდესაც კონკრეტულ სტრატეგიაზე ან სამოქმედო გეგმაზეა საუბარი, იქ ჩვენ ვერაფერს ვერ ხედავთ. ეს კანონ პროექტიც არის მოსახლეობის შეტანილი კანონ პროექტი, 37000 მოქალაქე აწერს ხელს და ესეც არ ეკუთვნის პარლამენტსან რომელიმე პარტიას. სინამდვილეში ეს პრობლემა საქართველოში დღეს აწუხებთ მხოლოდ აქტივისტებს, ქალებს, ზოგად მოსახლეობას, ხოლო პარტიების და ამერიკულ გამოცდილებაზე, როგორ არის ამერიკის შერტები, რომელიც არის საკმაოდ პროგრესული და დემოკრატიული, აი ეს ახლა ამერიკულ შეერთებულ შტატებში ძალიან ცუდი ვითარება არის და დავშოთ რატო უნდა მოიყვანოთ რამის მაგალითად ამერიკულ შეერთებულ შტატები, მე არ ამისთვის საერთოდ არ არიან არაფერში ისინი წინ ქალთა პოლიტიკურ მონაწილეობაზე თუ საუბრობ, ძალიან დაბალია ქალთა პოლიტიკური მონაწილეობა და ჩვენ ეს კოდები მივიღოთ, ჩვენ გადავასწრებდით ამერიკის შეერთებულ შტატებს ქალთა პოლიტიკური მონაწილეობისთვის. უკაცრავად მადლობა რომ ეთერი დამითმეთ და ჩემი პოზიცია მე მგონი დავაფიქსირე. არა, სანამ დაგემშვიდობებით მე აუცილებლად უნდა გკითხოთ, თუ ამბობთ და ასეა ნამდვილად ქალი და კაცი არის თანაბარი, მაშინ რატომ უნდა იყოს კანონში გაწერილი და განსაზღვრული რომ ქალებს თქვათ კონკრეტულ საკანონმდებლო ორგანოში სხვა ორგანოში იყოს კვოტირება და ისინი აუცილებლად უნდა იღებდნენ რაღაც განსაზღვრულ მანდატებს. ქალის და კაცის თანასწორობა დღეს საქართველოში მხოლოდ ფურცელზე წერია, ხოლო რეალურ ცხოვრებაში ის არსად არ არსებობს. სახელფასო სხვაობა არის 36%-იანი. ძალადობის ხერხლები 90%-ში არიან ქალები. ქალები დღეს საშინელ მდგომარეობაში არიან საქართველოში და ფურცელზე დაწერილი თანასწორობა რეალურ ცხოვრებაში არ ხორციელდება. ანალოგია ანალოგიურ ხელფასი პარტიებში პოლიტიკურ ცხოვრებაში მხოლოდ ხდება კაცის არსებობს თანასწორობა. დიახ, საქართველოს საქსტატი შეგიძლიათ გითხრათ მაგალითები კონკრეტული სამსახურების? მე არ ვიცი, მონაცემებია 16 წლიდან მუშაობდა, არ ვიცნო ასეთ მაგალითს, სადაც ქალებს ვთქვათ, ნაკლებს უკვიან და კაცებს მეც.
არსებობს საქართველოს საქსტატის მიერ მოგროვებული ყოველწლის შეგროვებული მონაცემები ქალების და კაცების შემოსავლის შესახებ და 36%-იანი სხვაობა ფიქსირდება. საიდან მოდის ეს სხვაობა? თუ არა იგივე ხელფასებიდან, პრემიებიდან, დანამატებიდან და ასე შემდეგ, ხო? ეს სახელმწიფოს მიერ შეგროვებული მონაცემები, ჩემი შეგროვებული მონაცემები არ არის და აი ესეთი უთანასწორობა ვლინდება ყველგან და სადღე გრძელოებით ეს პრობლემა არ მოგვარდება. ჩვენ კონკრეტული კანონები ვწერდება და სწორედ ესეთი ერთ-ერთი კანონი არის კვოტა, რომელზეც უარი თქვეს. კიდევ ერთხელ დაგემშვიდობებით, მელოდები და მადლობა კავშირ საფარის ხელმძღვანელი ბაია პატარაია იყო ჩვენი სტუმარი, თამარ კაკაბაძე სურდა მისთვის პასუხის გაცემა. მოკლედ რომ უპასუხოთ და რეკლამის დრო არის შესაძლებელი. სამწუხაროდ ბაია ერთმანეთს დაუკავშირა ქალების მონაწილეობის ზრდა, რაც ძალიან მნიშვნელოვანი არის და ამას ყველა ვაღიარებთ, რომ გვაქვს პრობლემა ამ მიმართულებით, მაგრამ ეს დაუკავშირა ქალების უფლებების დაცვის საკითხს. ეს ასე არ არის. ქალების დაცვის უფლებების დაცვის საკითხზე დაუშვათ გავიხსენოთ, რამდენი პარლამენტარი ქალი ყავდა ჩვენ გასული წლების განმავლობაში. ლევან, თქვენ ჟურნალისტი ხართ, ხომ? გაიხსენეთ, რამდენი ქალი იყო ინიციატივით გამოსული, რამდენი კანონი შეიტანეს ქალების უფლებების დაცვას, რაც ეხებოდა. პრობლემა არის სხვაგან, პრობლემა არის ჩვენ საზოგადოებაში და პრობლემა არის, მოდით ვაღიაროთ, პოლიტიკურ პარტიებში. კვოტა არ უზრუნველყოფს იმას, რომ ჩვენ გვეყოლება მეტი ქალი უფლებადამცველი და ქალებზე მზრუნველი პოლიტიკოსი პარლამენტში. კვოტა უზრუნველყოფს იმას, რომ გვეყოლება მეტი მორჩილი ქალი საქართველოს პარლამენტში, ისეთები როგორებს დღეს ქალებიც არიან და კაცებიც ჩვენს პარლამენტში სამწუხაროდ და მხოლოდ მათი რაოდენობის ზრდა მოხდება. რეალურად ქალების უფლებების დაცვა თუ გვინდა, მაშინ უნდა შევიტანოთ კონკრეტული ცვლილებები და ამაზე უნდა ვითანამშრომლოთ ჩვენ როგორც საკანონმდებლო, ისე აღმასრულებელ ხელისუფლებასთან. მაგრამ არცერთ ქვეყანაში, სადაც კვოტები შემოიღეს, ისეთი ფუნდამენტური პრობლემები, როგორც დღეს საქართველოს აქვთ, არ ქონიათ. მადლობა. როდესაც საუბრობ დასავლეთ ევროპულ ქვეყნებზე, იქ ეკონომიკურადაც, სოციალურადაც ქალების უფლებების მხრივ უკვე ძალიან მყარად იყვნენ და შემდეგ გაზარდეს წარმომადგენლობა და ეს კომპონენტის დაამატეს. მაგრამ პირველ ადგილზე ქალების წარმომადგენლობის მხრივ არიან რუანდა, კუბა, ნიკარაგუა და ავიღოთ მაგალითად ახლა დასავლეთ ევროპული ქვეყნები, სადაც კვოტები არ არის, ან ბაიას არ მოწონს ამერიკის შეერთებული შტატები ქალთა წარმომადგენლობის მხრივ და ალბათ მოწონს რუანდა, სადაც უფრო მეტი ქალი არის პარლამენტში და რა მდგომარეობა უფლებების მხრივ. ეს არის მისი რჩევა. სამოქალაქო აქტივისტი თამარ კაკაბაძე იყო ჩვენი სტუმარი. სანამ რეკლამამდე გავალთ, მანამდე რეკლამაზე გავალთ, გეტყვით რომ საფრანგეთში მიმდინარეობს ქალაქ ტრებეში სპეცოპერაცია, სადაც ცოტა ხნის წინ პირი, ერთ-ერთი პირი, დაუდგენელი პირი შევიდა სუპერმარკეტში, მან თქვა რომ იყო ისლამური სახელმწიფოს წარმომადგენელი და 8 ადამიანის ძევლად აყვანას გეგმავდა, თუმცა მოახერხეს მოქალაქეებმა სუპერმარკეტიდან გამოსვლა. ტრებესიდან რამდენიმე კილომეტრში მდებარე ქალაქ კარაკასონში კი პოლიციელს უცნობმა პირმა ცეცხლი გაუხსნა. შემთხვევის ადგილზე ქალაქ ტრებეში ჩავიდა საფრანგეთის პრემიერ-მინისტრი, საფრანგეთის შინაგან საქმეთა მინისტრი პრემიერმა ედუარდ ფილიპმა კი შექმნილ ვითარებას რთული უწოდა. ვრცელდება ინფორმაცია, რომ არის ერთი დაღუპული, თუმცა ჯერჯერობით მისი იდენტიფიცირება არ მომხდარა. რეკლამის შემდეგ უკვე ლიდერთა საბჭოს გადაწყვეტილების შესახებ ვისაუბრებთ გიორგი გუგავასთან, რატომ უცხადებენ პარტია ოპოზიციური პარტიები შუალედურ არჩევნებს ბოიკოტს. რეკლამის შემდეგ გიორგი გუგავა არის ჩვენი სტუმარი. თოთხმეტი ოპოზიციური პარტია შუალედურ არჩევნებს ბოიკოტს უცხადებს. ლიდერთა საბჭოს წევრი პარტიები ვანსა და ხონში დაგეგმილ არჩევნებში კანდიდატურას არ წარადგენენ. კიდევ ერთი საკითხი, რომელზეც მსჯელობენ ლიდერთა საბჭოს წარმომადგენლები, ეხება არჩევნებში მონაწილეობის საყოველთაო სამართლებრივ მოვალეობად გამოცხადებას. ლეიბორისტული პარტიის წევრი გიორგი გუგავა არის ახლა ჩვენი სტუმარი. მოგესალმებით, ბატონო გიორგი, თუ შეგიძლიათ გვითხრათ, რატომ თქვით უარი შუალედურ არჩევნებზე? 14 პარტია საკმაოდ დიდი ძალა და რესურსები და უარს ამბობთ, რომ ყავდეთ წარმომადგენელი პარლამენტში? შუა დღე მშვიდობისა, ლევან, გმადლობთ მოწვევისათვის. უპირველეს ყოვლისა მინდა ვისარგებლო ამ შესაძლებლობით, კიდევ ერთხელ სამძიმარი გამოუცხადო გმირულად გარდაცვლილი არჩილ ტატუნაშვილის ოჯახს და მთელ საქართველოს, რადგანაც ის მოკლეს არამხოლოდ ოჯახს, არამედ მთელ საქართველოს. და ჩემი მოკრძალებული აზრია, მისი ცხედრის გამოსვენება უნდა მოხდეს სამების ან სვეტიცხოვლის ტაძრიდან, რათა შესაბამისი პატივი მიაგოს მას ერმა. ეს უნდა იყოს უზრუნველყოფილი და ეს არ უნდა იყოს მხოლოდ ძლიერთა ამ ქვეყნისა პატივი. სწორედ ესეთ გმირებზე დგას ეს სახელმწიფო
ასეთმა გმირებმა განაპირობეს ის ეპოსი, ის ისტორია, რომელიც ჩვენ ერს გააჩნია, შემოგვინარჩუნა ჩვენი იდენტობა, შემოინარჩუნა ქვეყანა, სახელმწიფო და ის მაგალითი იქნება, გაცვდება მისი გმირობის საკითხის საუკუნეებს და ამიტომ შესაბამისი პატივით უნდა იქნას ის დაკრძალულ, გამოსვენებული და დაკრძალული. ეს ერთი საკითხი. რა შეეხება ლიდერთა საბჭოს, აი ამ წუთში მიმდინარეობს მსჯელობა, მე ექსკლუზივის სახით გეტყვით, სანამ გამოცხადება მიღებული გადაწყვეტილებების შესახებ, გაკეთება ამ შესახებ განცხადებების საჯარო, მოუსმინეთ ბორჯომის საკრებულოს წევრს ლებერუსტული პარტიიდან გიორგი გიუაშვილს, რომელმაც წარმოადგინა მოხსენება გააკეთა ლიდერთა საბჭოს მიმართ თუ რა მდგომარეობა დღეს ბორჯომში, სადაც ერთადერთი ოპოზიციური საკრებულოა და რომელსაც პრობლემები შეუქმნეს, აუტანობა და მიუღებლობა გააჩნია ხელისუფლებას ამის მიმართ და თელმა ქვეყანამ იცის რა პროცესებიც დატრიალდა და 27 მარტს აპირებს ლიდერთა საბჭომ ჩაატაროს გასვლითი სხდომა ბორჯომში ხარდაჭერის მიზნით. ამავე დროს ჩვენ ამ შეხვედრაზე მოვიწვევთ არასამთავრობო ორგანიზაციებს, დიპლომატიურ კორპუსს, თუ როგორ ძალისმიერ მეთოდებს იყენებს ხელისუფლება ოპოზიციის მიმართ, როგორი შეუგუებლობა გააჩნია, როგორი მტაცებლური მადა გააჩნია და ჩვენ კიდევ ერთხელ, ასე ვთქვათ, ოპოზიციურ ერთობას და მხარდაჭერას დავაფიქსირებთ ბორჯომის საკრებულოს მიმართ. ასევე განხილული იქნა და ამ წუთებშიც მიმდინარეობს განხილვა უნიშნულოვანეს საკითხების, ისეთი როგორიც არის. ბატონ გიორგი, რა შეეხება ინიციატივას, რომელიც ეხება არჩევნებში საყოველთაო სამართლებრივ მოვალეობად გამოცხადებას, არჩევნებში მონაწილეობა. მოქალაქე, ამომრჩეველი, რომელმაც უნდა მოახდინოს საკუთარი ქვეყნის. ბატონ გიორგი, გესმით ჩემი ხმა. უნდა გადაწყვიტოს საკუთარი ქვეყნის ბედი და თუ არ არსებობს ამომრჩეველი და სამწუხაროდ დღეს ესეა, რომ არჩევნებზე მიდის. გიორგი გუგავას დაუკავშირდებით თავიდან და გავასწორებთ ამ ტექნიკურ ხარვეს. მანამდე კი პატრიარქი, კათოლიკოს პატრიარქი იმყოფებოდა სოფელ წილკაში, არჩილ ტატუნაშვილის ოჯახში. თქვენ ახლა ხედავთ კადრებს, ილია მეორემ გადაიხადა არჩილ ტატუნაშვილის სულის მოსახსენიებელი პანაშვიდი, მან ოჯახის არჩილ ტატუნაშვილის მშობლებს უთხრა, რომ ის არჩილმა თავისი საქციელით გააერთიანა ქვეყანა და ის არის გმირი. არჩილ ტატუნაშვილის ოჯახში ილია მეორე იმყოფებოდა მოსახლე შიოსთან და წმინდა სინოდის სხვა წევრებთან ერთად და ჩვენ შეგვიძლია მოვისმინოთ ის მცირე კომენტარი, რომელიც კათოლიკოს პატრიარქმა არჩილ ტატუნაშვილის ოჯახში გააკეთა. ღმერთს მადაროსოს, ღმერთს მაცხონოს, სული ახლა დაცველებულისა, მონისახვთისა არჩილისა, და დააწესოს იგი, სადაცაც წმინდანი და მართალნი განისვენებენ. ჩვენ ვიზიარებთ ოჯახის მწუხარებას, ეს არის მწუხარება მთელი საქართველოსი, ნათელში იყოს მისი სული. ილია მეორის შემდეგ უკვე ტატუნაშვილების ოჯახში იმყოფებოდა საქართველოს პრემიერ-მინისტრი გიორგი კვირიკაშვილი, მთავრობის ხელმძღვანელს თან ახლდნენ სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურის უფროსი ვახტანგ გომალაური და თბილისის მერი კახი კალაძე. მათ კიდევ ერთხელ მიუსამძიმრეს არჩილ ტატუნაშვილის ოჯახს და სოფელი წილკანი კომენტარის გარეშე დატოვეს. კიდევ ერთი საჯარო პირი, რომელიც ჩავიდა დღეს სოფელ წილკანში, იყო ვიცე-პრემიერი და საგარეო საქმეთა მინისტრი მიხეილ ჯანელიძე, რომელმაც სამძიმარი გამოუცხადა არჩილ ტატუნაშვილის ოჯახს. ჩვენი კიდევ ერთი უდიდესი პივილი, რომელიც არის ოკუპაციის შედეგი, საგარეო საქმეთა სამინისტრო, ჩვენი საელჩოები და მთელი მთავრობა გააკეთებს ყველაფერს, რათა დამნაშავე მაგოს პასუხი და ასევე დასრულდეს ოკუპაცია და ასეთი ტკივილი აღარ მიადგეს საქართველოს და ჩვენს ხალხს.
ეს ხო განცხადებები, რომელიც სოფელს ირკავში არშილ ტატუნაშვილის სამზიმარზე გაკეთდა. ახლა კი ისე უბრუნდებით ლეიბორისტული პარტიის ლიდერს გიორგი გუგავას, ისაუბრობდა ლიდერთა საბჭოს ფორმატში მიმდინარე კონსულტაციებზე და საკითხებზე. მისი თქმით, 27 მარტს ლიდერთა საბჭოს წევრები გეგმავენ ბორჯომში გასვლითის ხდომის ჩატარებას, რომელზეც მიწვეული იქნებიან არასამთავრობო ორგანიზაციებისა და დიპლომატიური კორპუსის წარმომადგენლები. ლიდერთა საბჭო ეცდება კორპუსს და არასამთავრობო სექტორს მიაწოდოს ამომწურავი ინფორმაცია, თუ როგორ ცდილობს ხელისუფლება დაშალოს ერთადერთი ოპოზიციური საკრებულო. ბატონ გიორგი, თქვენ საუბრობდით კიდევ ერთ ინიციატივაზე, რომელიც ეხება არჩევნებში მონაწილეობის საყოველთაო სამართლებრივ მოვალეობად გამოცხადებას. თუ შეიძლება რომ გვითხრათ, რამდენად რეალურია რომ ეს ინიციატივა იყოს განხორციელებული და მეორე საკითხი, როგორ წარმოგიდგენიათ ამის ადმინისტრირება და კონტროლი? კი ბატონო, მე არ ვიცი სად გაწყდა ჩვენი ასე ვთქვათ საუბარი. მე შევეცდები რომ დავასაბუთო ეს პოზიცია საყოველთაობის შესახებ. ჯერ ერთი ეს საერთაშორისო პრაქტიკა მოქმედებს მთელ რიგ ქვეყნებში, დაახლოებით 750 მილიონამდე ამ მსოფლიოს მასშტაბით ამომრჩეველი იმყოფება სწორედ სავალდებულო არჩევნებზე გამოცხადების სავალდებულობის პირობებში და ამას მისთვის ნერგავენ, რომ დემოკრატიულ პოლიტიკურ სისტემებში მთავარი ფიგურა არის ამომრჩეველმა უნდა გადაწყვიტოს საკუთარი ქვეყნის ბედი, ამომრჩეველმა უნდა მოახდინოს ფორმირება ხელისუფლების. სხვაგვარად დემოკრატია არ მუშაობს, შემოკარგო და სწორედ ამისთვის იქნა თერი ქვეყნებში შესაბამისი სანქციებით შემოღებული ეს ნორმა. რა შეეხება ადმინისტრირებას, ადმინისტრირება ამისი ადვილად შესაძლებელია, სხვადასხვა ფორმები არსებობს. მინიმუმ ჩვენ იმას დავადგენთ, რომ რამდენი ამომრჩეველი ყავს ქვეყანაში. დღემდე ეს დაუდგენელია 25 წლის მანძილზე დამოუკიდებლობის გამოცხადებიდან. ერთადერთი არჩევნები ჩატარდა ასე ვთქვათ, რომელზეც შეთანხმებულია ერი, როდესაც არჩეული იქნა პირველი უზენაესი საბჭო და დამოუკიდებლობა იქნა გამოცხადებული. შემდგომ ყველა არჩევნების შედეგებში შედიოდა ეჭვი, იმიტომ რომ ვერ დავადგინეთ რამდენი ამომრჩეველი ყავს. ამავე დროს შესაძლებელი იქნება, თუ ყოველას წინააღმდეგ ამომრჩეველი ან ბიულეტენში იყოს ეს მითითებული, რომ ის ყოველას წინააღმდეგ არის, ან განცხადება დაწეროს, რომ ის უარს აცხადებს არჩევნებში მონაწილეობაზე. დღეს არჩევნებს ვინ ატარებს? ვისაც დიდი ფული აქვს, ვაჭრობის საგანს წარმოადგენს, კიდვა გაყიდვის საგანს წარმოადგენს, ის იგებს არჩევნებს, ხო? დაიქირავებს საარჩევნო კომისიებში და მიმდებარე ტერიტორიაზე როკურებთ ეგრეთ წოდებულ კოორდინატორებს, რომლებსაც მოყავს. ასე ვთქვათ, ფულ გადახდილი ამომრჩეველი და ესენი წყვეტენ ქვეყნის ბედს. და ამავე დროს ხელისუფლება ყველაფერს აკეთებს იმისათვის, რომ ნიჰილიზმი ამომრჩეველში დაითესოს. ნიჰილიზმი, რაც მათი ამომრჩეველი არ არის, ის არ მოვიდეს არჩევნებზე და ეს თუ ვერ დავძლიეთ, ვერ შევდგებით ქვეყანად, ვერ შევდგებით სახელმწიფოდ. მუდმივად გოყოლება ისეთი ხელისუფლებები, რომელთა ქმედებაც აქცენტირებული იქნება მხოლოდ პირად ინტერესებზე, რომ ჩადო არჩევნებში 10 მილიონი, უნდა მოიგოს 100 მილიონი. აი, რასაც კლასიკური მაგალითი არის დღევანდელი ხელისუფლება. და ამიტომ, როდესაც ამომრჩეველ არჩევნებში მონაწილეობა იქნება სავალდებულო, ასეთ შემთხვევაში მოსახლეობის უმეტესობა გადაწყვიტავს ქვეყნის ბედს. და ასე მუშაობს დემოკრატია. და თუ არ გვინდა დემოკრატია და მივიწევთ იმისკენ, რა ქვია, შუა აზიისაკენ, მაშინ სხვაგვარად უნდა ვიმოქმედოთ და უნდა ამაზე საუბარს თავი დავანებოთ. აი, ეს საკითხი იქნა წამოწეული ლიდერთა საბჭოზე. იქ არის გარკვეული ნიუანსები, შემდეგ ამაზე მსჯელობა გაგრძელდება ინტერპარტიულ ფორმატში, რომელიც უშუალოდ მუშაობს საარჩევნო საკითხებზე. იქ დეტალები იქნება გაწერილი, თქვა თუ ავად არის, ან უცხოეთშია გასული, ეს საპატიო მიზეზად შეიძლება ჩაითვალოს. არის ასეთი დათქმები ბევრი ქვეყნებში, როდესაც სამოქალაქო გადაცილებულია მისი არმოცვლა, ასევე საპატიოდ ითვლება და არავალდებულებს კანონი. თუ გადასახადების გადახდა არის აუცილებელი, თუ როდესაც მოწმედ იბარებენ სასამართლოში და მისვლა არის სავალდებულო, თუ ჯარში გაწვევა არის სავალდებულო, თუ
გარკვეული პასუხისგებლობები გვაკისრია ჩვენ ამ სახელმწიფოს და ქვეყნის წინაშე, ესეც პასუხისგებლობა, რომელიც განსაზღვრავს საკუთარი ქვეყნის მომავალს, მის ბედს, როგორ განვითარდებით, როგორ წავალ და თუ ეს დახლია ეს ქვეყანა და ხელისუფლების ფორმირებისათვის აუცილებელია კონდეს დიდი ფული და იყო მილიარდერი, მაშინ ამ ქვეყანას არაფერი არ ეშველება, ესე მდგომარეობა დღესაც გვაქვს ქვეყანაში, მაგრამ ბატონგიო ექნება და ექნება ბუნებრივია ოლიგარქებს, ძარცველებს, ისინი მოიგებენ ყოველთვის არჩევნებს. დავემშვიდობები და სანამ დავასრულებთ დღის ამბებს 4 საათზე გეტყვით, რომ საფრანგეთის ქალაქ ტრებესში ამ წუთებში მიმდინარეობს სპეცოპერაცია. რამდენიმე ერთის დაახლოებით 1 საათის წინ ქალაქში სუპერმარკეტში შევარდა დაუდგენელი პირი, რომელმაც განაცხადა, რომ ის იყო ისლამური სახელმწიფოს წევრი და 8 ადამიანის მძევლად აყვანა. სადა ამ დროს სუპერმარკეტში იმყოფებოდა 1 პოლიციის ოფიცერი. მოქალაქეებმა შეძლეს სუპერმარკეტიდან გამოსვლა და ახლა უკვე პოლიცია ცდილობს დააკავოს პირი, რომელიც სუპერმარკეტში იმყოფებოდა. შეიარაღებული, უნდა აღინიშნოს, რომ ტრებესში გაემგზავრა საფრანგეთის შინაგან საქმეთა მინისტრი და ის პირადად ხელმძღვანელობს სპეცოპერაციას ამ ქალაქიდან რამდენიმე კილომეტრში. ქალაქ კარაკასონში კი უცნობმა პირმა პოლიციელს ცეცხლი გაუხსნა. CNN-ის ინფორმაციით დაღუპულია 1 ადამიანი. საფრანგეთის პრემიერ-მინისტრმა ედუარდ ფილიპმა ვითარებას რთული უწოდა. საფრანგული მედია ვარაუდობს, რომ ეს თავდასხმა არის ტერორისტული აქტი, თუ როგორ განვითარდება მოვლენები საფრანგეთში, ამას უკვე ჩვენი საინფორმაციო გამოშვებიდან შეიტყობთ 17 საათზე, ეთუნა ინფორმაცია მოგიყვებათ დღის მთავარ თემებს.